გამორწმუნებას ეხლა მე აღარ ვიცი უკვე ლეო ვარ, ნინი ვარ, ბაჩი ვარ, რა ვარ, სადა ვარ, ვინა ვარ. საერთოდ საით მივექანებით, აი დღეს გაგაგებინებთ მე ამას. კი ბატონო, ძალიან საინტერესო პოეზიით მოხვედით, ვიცი. პოეზიით, ლირიკით, მიმიკით, ყველაფრით, ამბიციით, შმამბიციით. ამ არჩევნების გასაყალბებლად 1000 აზრი დაბადებულა, 28 სანამ გათენდებოდა ხალხის სიები გაყალბებულა, ჩემ თავს ვეძებდი და ის ვიპოვე. გადაჭარბება თუ არ ჩამithვლით, სიაში მართლა ლეო ვიყავი. ლეო ვიყავი, ოღონდ სამი თვის. მართლა ესე იყო. ხო, გავაგრძელოთ. ყველაფერი გააყალბეს, თქვი პატრონი ვინ არის? ხმას ვაძლევდით მე ბებია, ილიკო და ილარი. ეს ესე ერთი პირადობით. დიახ, ერთი პირადობით. ხედავთ ბიძინამ რა გვიყო გუშინ ვტიროდი დილამდე, დაგტოვა გადაჭიმული ხახვიდან კარტოფილამდე. ეს მომენტია. ეს ხახვიდან კარტოფილამდე. პატარა პატარა ისე ლექსი ბიძინას პატარას მივუძღვნი და დავამთავრებ. ვიცი მშილას დავამთავრებ, მაგრამ დავამთავრებ. სანამ ქორწილი არ მორჩა, გარეთ იცდიდა ყოველი, ქორწილი მორჩა და უკვე open სვეტი ცხოველი. Open. It's open. ძალიან უცნაური ის. გავაგრძელოთ. დიახ. მოისყიდეს ძალით ხალხი გაგვისტუმრეს ვითო ვალი, წალშურში გადმოგვიყვანეს, გაგვიბახეს მომავალი. გავაგრძელოთ. კი. არჩევნების საღამოა კონდენსატორი, ურნიდან ურნაზე გადაფრინდა აგიტატორი. ეს კონდენსატორი კონტექსტი არ არის, მაგრამ რითმისთვის გამოვიყენეთ კონდენსატორი. იდეურად, როგორც უნდა ეს რეაქტიული პოეზია იტანს ესე. გავაგრძელოთ. ამ ქვეყანაში სხვა გზა არ არის, უნდა იყვირო, უნდა იწვალო. თუ გინდა თავი გადაირჩინო, ტრაკის თამაში უნდა ისწავლო. ეს შევაჩენ. გავაგრძელოთ. მიხვდით ესე იგი ალბათ. გუშინდელი სიზმარი მქონდა ამ დღეებში ძალიან უცნაური, თავისებური მისტერიული და მე მოგიყვებით. გუშინ მესიზმა სიზმარი სალაც მიჭრიდა გრიზმანი, ქურქი მეცვა, პანტერასი მაცინებდა ბანდერასი, დედა აღარ გამაჩინო, იძახოდა ალ პაჩინო, მიმასიჯებდა პოსლეზე ღარიბი მარტინ სკორსეზე, მაგრამ მაინც ვერ შევირგე მე ზღვა და ქვიშის კუნძული, ერთი რამ რაც არ მომწონდა ზურაბიშვილის ძუნძული. ეს სიზმარი იყო ესეთი. ესეც სიზმარი იყო. სირბილი ალბათ, სირბილი ძუნძული. დიახ. ლიმონათი, სიო, ძაღლი, ბურთი, პური, წამიწერა. ჩემი ლექსი არ გეგონოთ, ეს სალომემ დამიწერა. გავგრძელოთ. პოლიტიკურო ალიგატორო აღარ მიკპინო აგიტატორო. აღარ. ნუ მკმენ. ნუ მკმენ. ნუ მკმენ. ნუ მკმენ. მტკივა, დიახ, მტკივნეულია, მტკივნეულია, მით უმეტეს პოლიტიკური. გავაგრძელოთ. ბიჭები ქალებში მიყავთ, პრეცედენტი პირველია, გაბწყინებით ვერა, მაგრამ დაიწმინდა იბერია. გავაგრძელოთ. ფული გრიალებს, ფული თრითინებს, ბიძო ქვითინებს, როგორც ნამქერი. სამაგიეროდ რა კარგი იყო ქუჩის ბიჭების უცხოდ ნამღერი, რამდენი დაჯდა შავი პიარი და ხაინდრავას თაიგულები. ამის დამდგმელი ნეტა ვინ არის? აი სად მიდის ბიძოს ფულები? ქარსელაძეს და ფორტეს ნამღერში უკვე ლარები გადაარჩია. ახლა დავფიქრდი, ამდენი ფული რა ბაში დაგიხარ. უბრალოდ დავფიქრდი. არა. რაღაცნაირად დავფიქრდი. რა ვიცი, აი ნუ მისთვის როგორ ადამიანურად დავფიქრდი, მე მაპატიეთ. კი ბატონო. ან არ მაპატიეთ, როცა გინდათ. ბოლოს და დავასრულებ. სალომე და ბიძო ცეკვავს, მათ ცქერაში დამაღამდა, ვანო ხელები გაშალე. დარარამ დამ დარარამ დამ. გაშალე დარარამ დამ დარარამ დამ დარარამ დამ დარარამ დამ. ცეკვავს ბოლო. წავედით, უღრმესი მადლობა. ლეო ლევი ნინი მაშალი ბეგაშვილი, მადლობა. მადლობ. მადლობ.